Ziudas Federacis, Rigareshe, Rilobas Rogurs, Mosalotneli, Ochmauris Gareshe Archaulia, Vitareba Dahruk, Artan Machin, Daizabarodesas, David Kevhishulis, Gadad Gomis Motronit, Missuli, Ziudoistebi, Darbashishes was it hodden, Tumza Motronis Dagma Opilabidan, Tutmetsu, Chisportsman, and Makriloba protestis Nishnat Datois, Nagrabis Kapitis, Varlam Libertelianist, Kmit Rilobazemat Dasus, Kola in Problematus, Sakit Hevzekitrovi, that's Nagrabis Serbsatsu, Tumza Delegate Bisada Federacis, President Iskan, Pasuhebi, Vermires. Tunca Ziudos Federacis President is Kanskadebit Mastan Dapiris Pirabut Ziudo is Debs Trevandel Korilobaze Isetikit Hobby Ardausomt, Romlebset Pasuris Gatsema Shades Leboda, David Kevhishulis Kmit Trevandel Rilobis Serbs, Missimi Samarti Chenishnubi Ardau Pixirebiet, Mokmedma President Maisis Arlishnarum is Ziudos Federacis President is Status Isaus, Narumim Dinare Processebi Congratulich Gupism Hridenari Smartuli, David Kevhishulam Zauba Gamutwa Mastan Dapiris Pirabut Ziudo is Debs and Shehwedraze, Tunca Amjeradat Dahuru Karsmirma. Agar khelilobam chatuala esko, tu ki tunda tisini chatuliyan, no chem ragat kmede bashi, ko kheli chem shleli moment ebi mem zada wadat kma unda dauto magem realu ade sara adis damis gamo, merom tsawi de ubra lod motkhonis gamo, sheikne basabtre federatsis presidentis rogots institut. Dghevandel dres me pikrop rob, saerto ena mains gamo inakheba, mitumetes umravlesoba im bichebidan, romelits ik iqo mematan araperi, da mat chemtan ushualo saubrebshi araperi motkhonebi chven mat ara aq, rodesats chen kapitani khad ar sheizleba ase provots Da shesabamisad bichep sam gzaze aqenebda es ar adis tsolis aktsia. David Kevhishulis pozitsias iziarebs parlamentis sportis komitetis tavmshdomare. Mikhail Qavelashvili kva mkapiod afiksirebs mosazrebas rom federatsiis prezidentba tanamdeboba ar unda datovos. David Kevhishul solidarobas uchadebet misi mkhardamjerebits romlebits ziudos federatsiis qrilobis paralelurat digomshi mdebareb ziudos federatsiis opistan sheikribden. Mati tkmit protsesebi romelits ziudos federatsiis prezidentis tsineagmdeg daiqo martulia. Shekrebilebis tkmit isini srul solidarobas da mkhardajeras uchadebet mokmet prezidents. Tumtsa sportis saparlamento komitet Is თავმჯდომარის პირველმა მოადგილემ შოთა ხაბარელმა არ გამორიცხა რომ დღის წესრიგში მოქმედი პრეზიდენტის გადაყენების საკითხი დადგეს. Რა კითხვებიც არსებობს და რა პასუხებიც მე მოვისმინე და მანამდე რაც ვიცოდი, ჩემს აზრით არ უნდა გადადგეს, რადგან მას ვალდებულება ერთი მხრივ გააჩნია ამ სპორტსმენებზე და ვალდებულება გააჩნია მთლიანად იმ პროცესზე, რასაც ძიუდოს ფედერაცია აკეთებს. Რა გადაწყვეტილებაც არ უნდა მიიღოს აღმასკომმა. Მე ვფიქრობ, საქმე არის კიდევ შესასწავლი, არის უმწვავესი და ამას მინდა ყველამ კარგად გაითავისოს. შესაძლებელია თუ არა შეუჩერდეს ფედერაციის პრეზიდენტს უფლება მოხდება. Მე ვფიქრობ, ჯერ ეს საკითხი არ დგას. Სიტუაცია როგორ განვითარდება, არავინ არ იცის. აქედან გამომდინარე, არც ის არის გამორიცხული, რომ დღის წესრიგში დადგეს ეს პროცესი. ფედერაციაში არსებული დაპირისპირების საკითხებს სპეციალური კომისია შეისწავლის. ამის შესახებ დღეს კულტურისა და სპორტის მინისტრმა განაცხადა. მიხეილ გიორგაძე, რომელიც ორი დღის წინ სპორტსმენებს შეხვდა, ამბობს, რომ ყველა დოკუმენტი უნდა იქნეს შესწავლილი, მანამდე კი მხარეებმა სიტუაციის ესკალაციისგან თავი უნდა შეიკავონ. გარანტიას ვაძლევ ყველას, რომ იქნებით აბსოლუტურად მიუკერძოებლები. Ძალიან მკაცრები შეფასებაში, სადაც ესეთი შეფასება საჭირო იქნება და პირიქით, თუ რაიმე საკითხი ან არასწორად იყო, ასე ვთქვათ, გაგებული ერთი ან მეორე მხარის მიერ, ან გარკვეული, ასე ვთქვათ, არასწორი ინფორმაცია არსებობდა, ან არასწორად იყო რომელიმე საკითხი ინტერპრეტირებული, ყველაფერს ნათელი მოეფინება. Რა ვადებში შეისწავლის კომისია ფედერაციაში არსებულ ვითარებას უცნობია. ძიუდოს ფედერაციის პრეზიდენტის თქმით, კომისიის შეფასებას გაიზიარებენ, მაგრამ გადადგომის შესახებ საბოლოო გადაწყვეტილებას მაინც ფედერაციის ხელმძღვანელობა მიიღებს.